Არაოფიციალური ინფორმაციით კი, როგორც სასტუმროს თანამშრომლების ნაწილი აცხადებს, შენობაში სახანძრო კიბე არ შეუნიშნავთ, თუმცა მათი ინფორმაციით შენობაში უსაფრთხოების ზომები დაცული იყო. Სადღაც 15 წუთის დაცული ვიყავ ისინიდან, როდესაც შემოდიოდა ძალიან საშინელი ძარები. მე არაფერი არ ვცოდი 15 წუთის და აი 5 წუთში როგორც ვიცი, უკვე დაკომლიანება იყო მომდარი. როგორც ვიცი, ინფორმაცია მეტი არ მაქვს, მე-4, მე-5, მე-6 საფუძე იყო. ხანძარი არ იყო, დაკომლიანება იყო უბრალოდ. უსაფრთხოების ზონები რამდენადაც ვიცი, რაცა კარგად იყო დაცული, იმიტომ რომ როგორც მომგეხსენებათ, ეს არის 5 ფარსკომიანი სასტუმრო და სხვადასხვაც არ იქნებოდა. სახანძრო კიბე მე როგორც ასეთი არ შემიშნავ, არ ვიცი, არ მგონდა მაგასთან შეხებაში. ერაციდან გადმოყავდათ როგორც ვიცი, იმიტომ რომ ჩვენ ახლა დილით მოვედი და ინფორმაცია არანაირი არ გვაქვს საწოქარი. ყველანაირად იყო დაცული ახლა. მე სადაც ვიყავი, ყველგან ისინი იყო. რა ქვია, ბალონები და ისინი და დანარჩენი მე ახალი მომუშავე ვარ და მე არაფერი არ ვიცი. ბაში რის გამო არ მოიპოვებოდა? გააქვს ნანახი? ნანახი მაქვს, როგორ არა, ჩვენ მაქედან ავდიოდით. სახანძრო კიბითაც. სახანძრო კიბით არა, ჩვეულებრივი კიბით ავდიოდით. მაგდენი არ ვიცი. ჯანდაცვის მინისტრს ელოდებიან ბათუმში და